წინა ვიდეოში რა ვქენით? დავადგინეთ სრული შემოსავალი, როგორ არის დამოკიდებული რაოდენობაზე და ნახეთ, რომ აი ასე გამოიყურება. და მოცემული გვაქვს უბრალოდ მოთხოვნის გრაფიკი და მანდედან გავყევით ყველაფერს. დავადგინეთ ესეთი დამოკიდებულება ფასსა და რაოდენობას შორის და შემდეგ გამოვიყენეთ სრული შემოსავლის განმარტება და მოვედით აქამდე. ასევე რაც ვახსენეთ არის, რომ ზღვრული შემოსავალი არის აი ეს. ანუ სრული შემოსავლის ცვლილება შეფარდებული რაოდენობის ცვლილებასთან. ანუ ამის შინაარსი არის, რომ რაღაც რაოდენობას ხომ ვაწარმოებ, მაგალითად 3000 კილოგრამს. აი, ოდნავ მეტი რომ ვაწარმოო, მაშინ როგორ გაიზრდება ჩემი სრული შემოსავალი. ეგა რაზეც შეიცავს ინფორმაციას ზღვრული შემოსავალი. და მოდი ახლა ვნახოთ, როგორ გამოიყურება ზღვრული შემოსავლის გრაფიკი, აი ასეთ დროს, ხო? აი მოთხოვნის ესეთი გრაფიკი რომ მაქვს. და ამისთვის, კალკულუსს ამ ვიდეოში არ გამოვიყენებ, ამიტომ ესე მიახლოებითი მეთოდით წავიდეთ. ასეთ ცხრილს გავაკეთებ, აი აქ გქონდეს რაოდენობა, აქ გქონდეს სრული შემოსავალი. და ვთქვათ, პირველ რიგში მოდი ავირჩიოთ, აი საწყისი წერტილი, ვთქვათ, არაფერს არ ვაწარმოებ და მაინტერესებს ოდნავ რომ დავიწყო, აი ოდნავ მეტი რომ ვაწარმოო, როგორი იქნება ზღვრული შემოსავალი, ხო? და ესე იგი, აი ესეთი რაღაცა მაინტერესებს, ანუ შეიცვალა ოდნავ ჩემი, ანუ მოდი ესე ვიტყვი პირიქით, შეიცვალა ოდნავ ჩემი წარმოების რაოდენობა და ამიტომ შესაბამისად ოდნავ შეიცვლება მიღებული შემოსავლის რაოდენობა, ხო? აი ესაა ზუსტად ეგ. ესე იგი, აი ეს გვაინტერესებს. და წინა ვიდეოში ვახსენე, რომ რაც უფრო მცირე არის რაოდენობაში ცვლილება, მით უფრო მცირე იქნება სრულ შემოსავალში ცვლილება და რეალურად უსასრულოდ მცირე ცვლილებებისთვის იღებ პირდაპირ მხებს, ხო, ამ გრაფიკის და ეგა ჭეშმარიტი განმარტება და მნიშვნელობა ზღვრული შემოსავლის და კალკულუსით პირდაპირ მაგას არ გვაქვს. და ჩვენ ახლა უფრო მიახლოებით ვიზამთ. ვთქვათ, დავიწყოთ ნულით, ესე იგი. რაც ნიშნავს, რომ წარმოება რადგან ნულია, სრული შემოსავალიც ნულია. და ახლა გადავწყვიტეთ, რომ ვაწარმოოთ მაგალითად 0.001 რაღაცა, რასაც ვაწარმოებთ. ანუ რა თქმა უნდა, შინაარსსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება ესე ზოგადად ცხოვრებაში, მაგრამ ამ წუთას ძალიან მათემატიკურად უყურებთ, რომ რაღაცას ვაწარმოებ, მნიშვნელობა არ აქვს 1000 კილოგრამია თუ რა არის ეგ ერთეული, და ვთქვათ, მაგ ერთეულის აი 1000-ი რომ ვაწარმოო, როგორი იქნება ცვლილება. და აი აქ წინა ვიდეოში რაც გავაკეთეთ, აი აქ გვაქვს სრული შემოსავლის მნიშვნელობა, უბრალოდ გამოსახულება მნიშვნელობას პრინციპში რაოდენობის მიხედვით და ვიცით რომ ესე იგი რაოდენობა თუ არის 1000-ი, მაშინ აქ ჩავსვამთ, ხო? ესე იგი ეს გამოვა მე-მილიონედი მინუსით და ეს 6.1000-ი. და ბარემ ზეპირად შეგვიძლია, ხო? 6.1000-ი არის 6000 მე-მილიონედი და ეს არის 1 მე-მილიონედი. ანუ გვექნება 0.000 და მე 6000-ის ნაცვლად 5.999. და ახლა თუ მაინტერესებს ზღვრული შემოსავალი, მაშინ ავდგები და აი ამ სრული შემოსავლის ცვლილებას, ხო? იმიტომ რომ ცვლილება 0-დან მოვედით აქამდე, ანუ ესაა პირდაპირ ცვლილება რაცა. გავყოფ რაოდენობის ცვლილებაზე, რაც არის 0-დან აქამდე 1000-ი, ანუ და ეს გაყოფილი ამაზე რა არის პირდაპირ 5.999. ახლა 1/1000-ის ნაცვლად 1 მე-მილიონედი რომ ამეღო მაგალითად რაოდენობაში ცვლილება. კიდევ უფრო ახლოს იქნებოდა საბოლოო შედეგი ამ ზღვრული შემოსავლის 6-თან. რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად 0 წერტილში როცა ვართ, ანუ როცა არაფერს ვაწარმოებთ, ამ შემთხვევაში ზღვრული შემოსავლის მნიშვნელობა იქნება 6. ანუ 6-თან ძალიან ახლოს ვართ და ოდნავ მეტს რომ ვაწარმოებთ, პრაქტიკულად მივიღებთ ნამატი რაც გვექნება, იქნება კილოგრამზე 6 ლარის შესაბამისი. იმიტომ რომ პირდაპირ აი ამ წერტილას ვართ. ახლა მაგალითად მაინტერესებს, როცა ვაწარმოებ, ანუ თქვათ ახლა ესეთი სურათი მაქვს, რომ პირველი ხომ განვიხილეთ, არაფერს ვაწარმოებ და ოდნავ მეტი რომ ვაწარმოო, როგორი იქნება ზღვრული შემოსავალი. ახლა თქვათ ვაწარმოებ 2000 კილოგრამს დღეში, ესე იგი აი აქ ვართ ამ წერტილას, ანუ აი ამ წერტილისთვის მაინტერესებს რა ხდება და ახლა მინდა გავიგო, აი ოდნავ მეტი რომ ვაწარმოო, რა იქნება ნამატი, ხო? ანუ ზღვრული შემოსავალი მაინტერესებს ისევ. და ამისთვის ავდგები და აი ამ ორ წერტილს გამოვიყენებ. ესე იგი ამ ორ წერტილს შორის ავიღებ ცვლილებას, თან მარტივი დასათვლელი არის, ხო? ანუ ვიტყვი რომ აქ ეს წერტილი შეესაბამება, როცა წარმოებაა 1, ეს როცა 3, ესე იგი რაოდენობაში ცვლილება წარმოების მარტივი დასათვლელია, რომ არის 2, ხო? ეს იქნება 2 და სრულ შემოსავალში ცვლილება, ვიცით, აი გამოსახულებიდანაც ჩანს და გრაფიკიდანაც, რომ 5-დან 9-მდე ავდივართ, ანუ 4 იქნება, ესე იგი ეს იქნება 4, ხო? ესე იგი შემიძლია პირდაპირ ეს ზეპირად ვთქვა, რომ აი ამ ორ წერტილს შორის დახრილობა იქნება ასეთი და ეს დახრილობა არის ძალიან ახლოს აი ამ წერტილის მხების დახრილობასთან. ანუ ამ წერტილში მხები მაინტერესებს რეალურად, ანუ გახსოვთ ალბათ რომ თქვით, რომ რეალურად გვაინტერესებს
2 როცა არის წარმოება, ანუ აი ამ წერტილს რაც შეესაბამება, რა არის ზღვრული შემოსავალი. და ზღვრული შემოსავალი, როგორც ნახეთ, არის პირდაპირ წერტილში მხები, ხო? ანუ წერტილში მხები რას ნიშნავს? უსასრულოდ მცირე ცვლილებების ერთმანეთთან შეფარდება გაძლევს ამ მხებს. ეს არის საკმაოდ სასრული შეფარდება, კერდა სასრული ცვლილებების შეფარდება, მაგრამ კარგი მიახლოება არის მაინც იმასთან, რაც გვაინტერესებს. და ნახოთ, ესე იგი, მივიღებთ 4 გაყოფილი 2-ზე, ანუ 2. ესე იგი, როცა წარმოება არის 2, ანუ როცა 2000 კილოგრამს ვაწარმოებ, მაშინ ზღვრული შემოსავლის მნიშვნელობაც ყოფილა 2, ხო? 4 გაყოფილი 2-ზე. ესე იგი, აი, აქ ვართ. პრინციპში ლოგიკური იქნება, რომ სხვა წერტილიც ვნახოთ, მოდი 1-ში რა ხდება, ეგეც ვნახოთ საინტერესო. პირდაპირ 2-ზე რატო გადავხდი, არ ვიცი, მაგრამ თქვათ, როცა წარმოება 1-იან, ცოტა უფრო მარტივად და სწრაფად შეგვიძლია ვქნათ ეს ყველაფერი. როცა წარმოება არის 1, მაშინ ისევ 2 წერტილი შეგვიძლია ავირჩიოთ, მაგალითად 0 და 2 და 0-დან 2-მდე ცვლილებაც, რაოდენობაში ცვლილება არის 2 და შემოსავალში ცვლილება იქნება, 2-ში როცა ვართ, რამდენს ვიღებთ? აქ ჩავსვათ, მოდი რაოდენობა როცა არის 2 - 4 + 12, ესე იგი 8. ვიღებთ 8-ს, ხო? ანუ აი ეს, აი, ცოტა, აი ესე. ესე იგი ეს ცვლილება იქნება 8, 8 გაყოფილი 2-ზე არის 4, ანუ ესე იგი წარმოება როცა არის 1, ანუ ისევ აი ამ წერტილთან, აი ამ წერტილთან ვართ და აი ამასთან მიახლოებას ვცდილობ რეალურად აი ამ 2 წერტილით, ხო? ანუ 0-ით და 2-ით. ანუ იგივეს ვაკეთებ, რაც 2-ისთვის გავაკეთე. ცვლილება აქ არის 8, აქ არის 2, 8 გაყოფილი 2-ზე არის 4, ესე იგი, როცა წარმოებაა 1, გვაქვს მაშინ ზღვრული შემოსავლის მნიშვნელობა 4. და მოდი ერთ წერტილზეც ვნახოთ და ოღონდ ეს ყველაზე მარტივი იქნება, არც დავხატავ. უბრალოდ არც დავითვლი, რაღაც ხაზებს გავავლებ. 3-ში, ანუ როცა წარმოებაა 3, თუ დავუკვირდებით, ვართ მაქსიმუმში და შეიძლება გახსოვთ, შეიძლება გისწავლეთ, შეიძლება არა. როცა გრაფიკის მაქსიმუმთან გვაქვს საქმე, დახრილობა პირდაპირ არის 0. მინიმუმსაც იგივენაირად ეხება ეს. ესე იგი, დახრილობა გვაქვს 0. ოღონდ ხო, ეს მაქსიმუმი იმ შემთხვევაში თუ აი რაღაც ესეთი ორივე მხარეს თუ გრძელდება ფუნქცია, თუ თქვა ბოლოვდება მაქსიმუმით, ეგ ცოტა სხვა საქმე არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგას. და რომც გადაგვეწყვიტა, რომ აი აქეთ იქით 2 წერტილით მიგვახლოვებინა, ეს წერტილებიც რადგან ერთი და იგივე მნიშვნელობაზე არიან, ანუ ორივე 8 არის, ხო? იგივე 0 დახრილობას მოგცემდა, ანუ პირდაპირ ერთ-ერთში დაემთხვეოდა ამ შემთხვევაში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როცა წარმოებაა 3, მაშინ ზღვრული შემოსავლის მნიშვნელობა საერთოდ 0-ია, აი აქ. აი აქ ვართ. და ახლა საინტერესო რაღაც გამოიკვეთა, რომ თურმე როცა მოთხოვნის გრაფიკი გვაქვს აი ეგეთი, აი ესეთ წრფივ გრაფიკს ვიღებთ ზღვრული შემოსავლის. ახლა თუ დაუკვირდებით, საინტერესო რაღაცას აღმოვაჩენთ აქ, რომ მონოპოლიისტისთვის როცა უყურებთ მოთხოვნის გრაფიკს, თუ ეს მოთხოვნის გრაფიკია წრფივი, როგორც ამ შემთხვევაში არის, მაშინ ზღვრული შემოსავლის გრაფიკი ასევე იქნება წრფივი და დახრილობა იქნება 2-ჯერ მეტი. ანუ მაგალითად აქ მოთხოვნის გრაფიკს აქვს დახრილობა ისეთი, რომ 1-ით რომ გაიზრდება რაოდენობა, 1-ით შემცირდება, ანუ ფასი, ხო? 1-ით გაიზარდა, 1-ით შემცირდა. ამ შემთხვევაში თუ დავუკვირდებით, 1-ით თუ იცვლება რაოდენობა, ეს რა მინდა ეს ჩართული რომ აქვს, 2-ით იცვლება ფასი, ხო? ფასი რა, ანუ ზღვრული შემოსავლის მნიშვნელობა. 1-ით რაოდენობა, 2-ით ფასი. 1-ით რაოდენობა, 2-ით ფასი. ხო? ესე იგი განზოგადებადი არის ეს, რაც ამ შემთხვევაში მოხდა. და ზოგადად რომ შევაჯამოთ რაც გავაკეთეთ აქ, თავიდან გვქონდა მოთხოვნა, რომელიც პრაქტიკულად ინფორმაციას ატარებს იმაზე თუ რა რაოდენობის წარმოებას რა ფასი შეესაბამება. აქედან ნახეთ სრული შემოსავალი როგორ გამოიყურება, მისი გრაფიკი, მისი გამოსახულება და შემდეგ ვთქვით, მოდი ვიპოვოთ ზღვრული შემოსავლის გამოსახულება და გამოსახულებით გრაფიკი, რაც ინფორმაციას შეიცავს იმაზე, აი ნებისმიერი რაოდენობისას, ანუ აი რაღაც რაოდენობას რომ აწარმოებ, ოდნავ მეტი რომ აწარმოო, მაშინ როგორ შეიცვლება შენი სრული შემოსავალი, ანუ ზღვრული შემოსავალი რა იქნება მაგ წერტილში. ხო, ეგ არის და ეგ. და ეს თავის მხრივ ეხმარება შემდეგ კომპანიას, რომ განსაზღვროს მოგება სადამდე ექნება. ანუ რაოდენობას ზრდი, მანამ სანამ შენი ზღვრული შემოსავალი მეტია, ვიდრე შენი ზღვრული დანახარჯი. და ნუ მაგას ვნახავთ მომავალ ვიდეოებში.